მოგესალმებით ყველას. დღეს მინდა ჩემს გამომწერებს რჩევა ვკითხო, თუ ვინმე შეხება ქონია პატარა მანქანები რომ არის, სხვადასხვა მოდელები არის, ეს სუზუკი იქნება, მიცუბიში, ნისანი, ჰონდა, სუბარუ, კიდე რა არის, მე მგონი მაზდა არის კიდე. ეს პატარა მოდელები რომელიც არის, მათ შესახებ მინდა ინფორმაცია, თუ ვინმეს გყავთ, რა მინუსი აქვს, რა პლუსი აქვს და რომელი უკეთესი არის. ჩემ შემთხვევაში, აი როგორ არის, ისე მე მყავს მარშრუტკა, პატარა მარშრუტკა და იმ მარშრუტკით მაგალითად მინდორშია სადმე გასათიბოთ, ან სადმე პატარაზე ჩახვიდე, უცებ ჩაირბინო ყანაში, გათიბოთ, ბალახი დაუდო, ამოიტანო. ამ შემთხვევაში ეს მანქანა მინდორში ვერ დადეს. თან მითუმეტეს თუ ცოტა ნამიანია, თუ მოწვიმულია, თან ზაფხულში არის ისეთი შემთხვევა, რომ წყალი არის გაშვებული, სარწყავი ხარ მინდორში, იმაში გზაზე და ვერ დადიხარ, ფიზიკურად ვერ დადიხარ. და ჩემი თხოვნა იქნება, თუ ვინმეს ესეთი მანქანა ყავთ, რომელიც მირჩევდით, აი ახლა მე მაგალითად ფასიდან გამომდინარე, ახლა ფორდი უნდა გავყიდო და სხვა ვიყიდო პირველ ეტაპზე და მე შეიძლება რა რაღაცა პატარა მანქანაც იყიდო სახლისთვის, მაგრამ ამ ეტაპზე მჭირდება პატარა მანქანა, ხოლო მჭირდება რა სუზუკი არის, რომ შევხედოთ ძვირი მეჩვენება სუზუკი ფასიდან გამომდინარე, თვითმცრალი მინდოდა ზოგადად, მაგრამ თვითმცრალი ლამის $5000-ზე არის და ხო მაგდენი საშუალება ნამდვილად არ არის, მაგრამ სიტყვაზე რაღაცა რა რაც მოვა ამ ფორდის ფასში, მაგალითად მარშრუტკის ფასში, სუზუკი ჯობია, ნისანი ჯობია, მიცუბიში ჯობია, არის იქ ჰონდა, არის სუბარუა, ან რომელი ჯობია, რას მირჩევთ, ვისაც ყავთ და რა მინუსი აქვს, ან რა პლუსი აქვს. მე ვისაც ვაჩერებ ხოლმე მანქანით, რომ მივიდეთ და სადმე გაჩერებული არის, სულ ყველას ვეკითხები და ჩემი თვალით რაც მინახია, ერთი ტონა ტვირთი ჩვეულებრივად მიაქვს ყველა ამ პატარებს. უბრალოდ განსხვავება ახლა ზოგმა მითხრა ნისანი და მიცუბიში ერთნაირი არის, უბრალოდ მარტო ლოგოშია განსხვავება. ამიტომ ბევრი რაღაც არ ვიცი ამ მანქანების შესახებ, ზოგადად ახლა დიდი გამოცდილება მე არ მაქვს და არ ვიცი. პროლოგ ხოიცი ახლა მინდორში სასიარულოდ, ან მაგალითად რა მანქანა შეიძლება მინდორში სასიარულოდ რომ იხმარო და თან მისაბმელი ჩაუბა და მისაბმელი ატარო. ახლა ფორდი მაგალითად მისაბმელს ჩვეულებრივად ატარებს იმაში ქალაქში, ხრეშიანზე კი ბატონენ. ახლა მინდორში ცოტართულია მიწიანზე თუ ოდნა მონამულია, მისამმელი კი რა თავის თავს ვერ ათრევს. დავიგე და ამიტომ ვერ ხვდები რა რომელი მანქანის შეძენა არის სასურველი, აი ვერ ხვდები. უბრალოდ ამათზე ვარ გადახრილი, ამ პატარა მინიზე, თუმცა მინდოდა თვითმცლელი, მაგრამ ძალიან ძვირია და ფიზიკურად არ მომივა თვითმცლელი. ამიტომ აი მანქანის ყიდვის დროს ვარ ძალიან პრობლემური, აი რა აი ყიდო კაცმა, იმიტომ რომ ყიდულობ გამოგადგება, მე რა იმბაში ვეღარ ყიდე. და ეს ხო ის არ არის რაღაცა ლარიანი რომ უცებ გამოცვალო. ხვდები და აი ვერ გადამიწყვეტია, თუ ვინმეს გააქვთ ასკავთ ასეთი მანქანები, რამდენად ეფექტურია, რომელი ჯობია, ზოგი სუზუკს აქებს, ზოგი მიცუბიშს აქებს, ზოგი ჰონდას აქებს, ზოგი სუბარუს. აი დახმარება მჭირდება, რჩევა და თქვენი აზრი მაინტერესებს. თქვენ შეიძლება თქვენ ეს გამოგადგათ ესია. გამიგე ხე რო უყურებ, ყველაზე ბევრი მიცუბიშია და სუზუკია, მაგრამ სუზუკი ბევრია, ფასით დიდია სუზუკი. 4000 ლარში ვერ იყიდი 4-4-ზე, 2-დიანი სუზუკი მინდა. ანუ 2-დიანი მინდა, მაგრამ 4000 დოლარში ვერ იყიდი სუზუკს. უკანა წამყვანს კი ბატონო.
$4,000 მაგალითად 3500-დან $4,000-ამდე იყიდი მიცუბიშს, ნისანს, ჰონდას, კიდევ რა არის? სუბარუ, მაზდა. მაგრამ რა განსხვავება? აი ამაზე მინდა რჩევა კითხოთ და დამოვალებ და პატივს დამდებ თუ თქვენს აზრს მეტყვით. ან შეიძლება ვინმე საკითხული გაქვთ, ვკითხულობ ვიკიპედიასაც, ინტერნეტს, მაგრამ ანუ აზრი ვერ გამომიტანე. დავით, ანუ იქ რო რაღაცა შედარებები ვერ ვნახე, ცალ-ცალკე ვნახე, მაგრამ თითქმის ყველა ერთნაირია. ანუ რო შეხედავ თითქმის ყველა და დაიხაცუ არის კიდე. დაიხაცუ არის კიდე ერთი და რომელია ვერ ხვდები. ძალიან მინდა რჩევა ამასთან დაკავშირებით და თუ დამიწერთ კომენტარის სახით ძალიან მადლობელი დარჩებით. დიდი მადლობა. მადლობა.